მოგესალმები, თარტეფემის დროს დადგა ფორტუნას ეთერში, აი ეს ღრმად ჩავისუნთ ხევ. რატომ? იმიტომ რომ ისეთი რესპონდენტი ყავს დღეს ჩვენ სტუმრად. მე მგონი ყველა უცნობს რომ ასეთი რესპონდენტი ყავდეს რადიოში თუ ტელევიზიაში თუ კინოგადაღებებზე თუ პოდიუმზე თუ სატელევიზიო პროექტში და ასე შემდეგ. არამხოლოდ რესპონდენტად, წამყვანად და რა ვიცი, ბევრი რამე შემიძლია ვთქვა ადამიანზე, რომელიც დაიბადა 18 ოქტომბერს 1981 წლის. ასაკთან დაკავშირებით პრობლემები არასოდეს არ ქონია და არც ახლა არ ექნება, ზუსტად ვიცი. ქართველი მოდელი, მომღერალი, წამყვანი, მის თბილისი, მის საქართველო, მის ოქროს გლობუსი. და უბრალოდ რომ ძალიან გიყვარვარ ეგ უნდა გითქვა თათათო დანარჩენი ყველაფერი უკვე გებრიელ ლუკმას ყოველთვის ბოლოსთვის ვიტოვებ ხოლმე და ამიტომ აღნიშნე რომ ძალიან ტკბილი, ერთგული და განსაკუთრებული მეგობარი. აი ამას ვიტყვი. თუ როგორია, მივესალმები ჩვენს მსმენელებს, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს და აგერმე მესამე მითი ვარ მოსული, ჩემი მაყურებლები მოვიყვანე. 1 2 3 4 და ეხლა ჩავართავ ტელეფონს და აა ეს კიდე სხვა, ეს მე ამ ასეთ კამერასო ვარ მიჩ შეული ეთყობა. შე დიდ კამერებს ხარ მიჩეული, მაგრამ ჩვენ აქ პატარა ისეთი ყუდრო და ლამაზი კამერები დაგახვეტრეთ განსაკუთრებული დიზაინით. თიკა, ძალიან ბევრი გვაქვს ასაუბრო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ შენ დღეს მოგვიტანე საჩუქარი. ეს არის სიმღერა და ზოგადად მოდი ცოტა აბნეულად ვისაუბრებ დღეს. ესე გამომივა რა, გადავხტები ერთი საკითხიდან მეორე საკითხზე, იმიტომ რომ ყველაფერზე მინდა რომ გავესაუბრო თიკას პირდაპირ ეთერში და პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ძალიან მიყვარს მისი შემოქმედება. როგორც პიროვნება ხომ მიყვარს და როგორც ტკბილი მეგობარი, როგორც აღნიშნე და ერთგული, მაგრამ არსებობს ისეთი ნამუშევრები, რომლებიც არასოდეს არ გავიწყდება და იყო ერთი პერიოდი თიკას ცხოვრებაში, როდესაც აი პირდაპირ უბრალოდ უარი თქვა რა შოუ ბიზნესზე და მე ეს ძალიან არ მომწონდა და რამდენჯერ გთხოვდი რომ ჩაწერე სიმღერა, ჩაწერე სიმღერა და იყო ჩვენ უბრალოდ ერთობით, ჩვენი ურთიერთობით, ნუ სეთი და ასე და ასე შემდეგ. ამაზე ესე რა თქმა უნდა თანმიმდევრულად ვისაუბრებთ, მაგრამ მინდა აღნიშნო რომ მე იყო არ გაჩერდე პროექტი. იყო დიდი პროექტები, იყო გამოუვალი სიტუაციები და თიკა არასოდეს არ იბნეოდა. ამ დროს მოკლედ იმას ვსაუბრობ, რომ რაც თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ დავიწყოთ ყველაფერი, მოდი ყველაზე ისეთი მოვლენიდან, რომელიც აი რამდენიმე დღის წინ მოხდა ხო შენ ცხოვრებაში და რჩევები მინდა რომ ვიცე შენ ჩვენს მსმენელს. აა კოვიდზე დაბრუნდით ღმერთო წავალ. აი ორი სიტყვა ზუსტად კოვიდი. ა ისე მოხდა რომ კოვიდი მქონდა მაშინ, როდესაც იყო თუ მუსიკა შევადარეთ underground-ი, ანუ არ იყო ესეთი მასიური როგორც ახლა არის და პირველი ერთ-ერთი პირველი ვიყავი ვინც ესე ვთქვათ არ ყვებდა როგორ მოქცეულიყო სახლის პირობებში, იმიტომ რომ მაშინ ყველა ჰოსპიტალიზებული იყო ასე ვთქვათ ვისაც ქონდა, მე რაღაც მეორე ტალღის დასაწყისში აღმოჩნდი მე. ა რეკომენდაციები ბევრჯერ მოუყევი, მაგრამ რა თქმა უნდა, აქტიურობა და ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ისე რადიოსთან თუ მივლინკავთ მუსიკას ხალხო. ეს არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი. თუ სახლში ხართ მით უმეტეს და გაქვთ ამის საშუალება რომ ჩართოთ მუსიკა და პალატაში და ასე შემდეგ არავის არ შეუკრით. ხო, მაგრამ აი პალატის ფუფუნება უკვე აღარ არის როგორც. არის ფუფუნება არ არის და ანუ ეს ფუფუნება არის სახლში, ანუ ამას თქვამდე ვისაც არ ჭირდება და სხვათაშორის დღეს მქონდა სამედიცინო თემაც ჩემ სამსახურში და იქაც ღერდება რომ 30% არის ჰოსპიტალიზებული, არ ჭირდებათ ამ ადამიანებს და ის ადამიანები რომელსაც რეალურად ჭირდებათ ჩებიან გარეთ. ანუ სტრესი და ესე ვთქვათ პანიკა იმდენად დიდია, ფარავს რეალურ სიმპტომატიკას და ამიტომ ძალიან ბევრს ეშლება. მეც მქონდა ერთი ესეთი დღე რომ მომეჩვენა რომ ვერ გამორიცხულია, რომ ესეთი მომენტი არ ქონდეს რა, მაინც რაღაც ნერვებია და ანუ მივხვდი რომ უნდა ჩამეხსნა ყველაფერი ცუდი რაც არსებობს ინფორმაციის სახით და რაღაცა ფილმსაც არ უყურებდი ცუდ და მუსიკასაც მელანქოლიურს, ყველაფერს ვაკეთებდი აი ენერგიის მომცემს ასე ვთქვათ და ამასთან ერთად ვიყავი ფიზიკურად აქტიური და ვიყავი ესე ვთქვათ ექიმების ასე ვთქვათ მოკითხვაში იქით რომ აბა რამე ხო არ გამომეპარება. უნდა ვიბრძოლოთ თვითონ, როგორც მივხვდი ჩვენ უნდა მართოთ ეს პროცესი, იმიტომ რომ აი რა არის ყველაზე მარტივი რჩევები, გასაგებია რომ პოზიტივზე უნდა ვიფიქროთ, ყველაფერი პოზიტივთან ასოცირებული. ეს ფსიქოლოგიურად ვთქვათ გაგვაძლიერებს, თუმცა ამბობენ რომ
ბევრი სიტყე. აი შენ შემთხვევაში რა ვარჯიშობდი სახლში? არ ვარჯიშობდი, უბრალოდ დავდიოდი ფეხით ბევრს და ესეც რთულია და ამიტომ აი იმ სახლში ტრაექტორია მომხაზე ლოგინის აქედან და იქიდან მოვიდი, აქედან მოვიდი. მქონდა კიდე აივანზე გასასვლელი, კარი მქონდა სუღია და ვანიავდი ოთახს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაემთხა ჩემი დაბადების დღე, ვერავდი ბევრ ბუშტებს და მომიტანეს. ხო, მაგრამ არ შეიძლება ბუშტების გაფერვა ხო შეხურის? არ შეიძლება, შეიძლება იმიტომ რომ გასკეთეს მე ესენი იფქვევა და ხო იზოლაციაში ხარ მარტო. ამიტომ ეგ პრობლემა არ არის, პირიქით ბუშტები ვეროთ. და საწრუპითაც წყალი ვაბუხბუყოთ. საღეჭირეზინის ბუშტები მაინც ვეროთ, რომ ესე თქვა ეს ფილტვები მუშაობდეს. ჩასუნთქები ცხვირი და პირიდან გამოსუნთქვა და სიარული და ბევრი სითხე ლიმნიანი წყალი. ეს იყო ჩემი მკურნალობის მეთოდი. მე არ ვიყავი მძიმე, მოდი ეგეც ვთქვათ, იმიტომ რომ არიან მძიმე, ცოტა უფრშედარები დამძინებულები, თუმცა ჩემი ერთი მეგობარი, რომელიც ამერიკაში ორმხრივი პნევმონიით არის, ასევე სახლში მკურნალობდა ისე, რასაც ეუბნებოდნენ ექიმები. ანუ შესაძლებელია ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ 90% სახლში მოიხდის და ეს არის სწორი და ეს არის შესაძლებელი, ამის თქმა მინდა, მოკლედ. ისეთი ამბები მაქვს შენ შესახებ, მე მგონი შენ თვითონ არ გახსოვს. ვაუ, რა მაგარი. 3 წლის ასაკში საბალეტო სკოლაში სწავლობდი, მოგვიანებით ფორტეპიანოსა და გიტარაზე დაკვრა ისწავლე, პროფესიონალურ მოდელობას 97 წლიდან ეუფლები. და 2000 წელს ჯგუფი. ხო, 2000 წელს დავამთავრე მე მგონი თან მოდელობა. ხო, დაინახე, გადაამოწმე პირველ წყაროსთან. არასწორად თქვი? 97-99 წელს გავთხოვდი შესაბამისად. ყველაზე ხშირად რას ამბობენ, იცი, ესეც მინდა იმ მოდელობაზე ვსაუბრობდი და მის საქართველოს, მის საქართველოს და უფროსი თაობა ხო იცი როგორ არიან ხოლმე, რომ აი კარგი ოჯახის შვილი უნდა იყო, რა კარგი გოგოა, მხოლოდ იმ შემთხვევაში ამბობენ, თუ არის თეთრი ფითკინა პირველ რიგში, რა თქმა უნდა მაღალი, ძალიან განსაკუთრებული ინტელექტით და სწორედ აი ასეთი მე ხა ბებიაჩემს მოვიყვანა მაგალითად, რომელიც თაობის ძველი ხცოვანი თაობა, თუმცა ისეთი ადამიანები, რომლებიც ძალიან სამაგალითოები იყვნენ, არიან და იქნებიან. ყოველთვის ჩემი ბებიაცოც ხალი აღარ არის, ამიტომ მე ვიტყვი რომ ამბობდა რომ ეს რა კარგი მის საქართველოს ყავსო. აი ესე ამბობდა რომ ამის მსგავსი არც გვეყოლებოდაო და ეს კომპლიმენტად მიიღე ჩემგან და რაღაცა ძალიან ისეთი ცუტყაზიაზე დავდეკი რა უცებ, იმიტომ რომ ბებიაზე და ბაბუაზე საყვარელი, კბილი, განსაკუთრებული და გამორჩეული, კოვიდთანაც რაღაცა ბრმა მინდოდა, ბრმა გამეკეთებინა და მოხუცთაც თავშესაფრიდან წერენ შენ ინსტაგრამ გვერდზე და მოვიკითხოთ ყველა, იმიტომ რომ თქვენ არსებობას მომა მოხუცმაო და ჩვენ სამა მომლელმა ყველამ მოვიხადეთო და ანუ მითი გვინდა დავამსხვიოთო რომ რაღაც ასაკობრივ ჯგუფზე შეიძლება იყოს განსაკუთრებული სირთული, ასე რომ ეს არის და განსაკუთრებული ჯანმრთელობა პირველ რიგში, დიდხან სიცოცხლე და მათი არსებობა არის მართლაც უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ აი რაღაცა სუ მოგონებებში ხარ მერე, ხო? უცებ ყველა საქმეს რო დაასრულე, ფიქრობ, ხო, აი რა უნდა გააკეთო და იმას ვეღარ გააკეთებ, რაც ადრე შენთვის შეეული წესი იყო. გულისხმობ რომ რაღაცები ვერც მოასწარი, როცა იყო ამის საშუალება და ეფიქრებოდა რომ ეს სულ იქნებოდა ყოველთვის შენ ცხოვრებაში, ბებია და ბაბუას გულისხმობ. კი, ნამდვილად ასეა, თუმცა მე მყავს ერთი ბებია, ანუ ჩემი მეუღლის ბებია, რომელიც არის ის ერთადერთი და განუმეორებელი ახლა ყოველთვის ჩვენთვის და შენ შემთხვევაში მაინტერესებს აი როგორ ემოცია? მე მყავს არც ბებიები და არც ბაბუები და მახსოვს ბავშვობაში როეუნ როეკითხა, არ არის რატომ რაღაც იყო ეს კითხვა, რომ მეკითხებდი ყავს ბებე ბაბუ და მე კი ორივე მყავს ბებიას და ბაბუას და ამითი ძალიან მომამაყობდი ხოლმე, მაგრამ დადგათ რა რომ არც ერთი არ მყავს. ერთ-ერთი ბების მოსახელე ვარ თავად თინა თინა და მეორე ბებია, რომელთანაც რაღაცა ბევრად უფრო მეტ დროს ვატარებდი ზაფხულობით და უფრო მეტი მოგონებები მაქვს შესაბამისად, ამიტომ დაგროვებული და გული მწყდება მაინც ბევრ ამაზე, იმიტომ რომ ბავშვებში რაღაცებს ვერ იაზრებ. დღეს მქონდა ზუსტად პოსტი იმაზე, რომ აი ეს რაღაც ბებიების რეცეპტი, რომელსაც მე გემოები თუ აღიდგენ და იმით რაღაც ფიქრები და ვარაუდებით, აღარ არის უკვე და ხელმისაწვდომიც აღარ არის, რომ ესე თქოს გამოიყოლია. სიმართლე რომ გითხრა, ყველა ის ძველი წესი თუ სხვადასხვა სამკურნალო საშუალება, რომელსაც გვასწავლიდნენ და მე ნამდვილად მახსოვს ეს ყველაფერი ძალიან კარგად არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოვა სიტუაციაში, მე ჩემს მეგობრებს და ახლა უკვე ჩემი მეგობრების შვილებს ვასწავლი ხოლმე და ამართლებს. ნუ ამას უკვე სამედიცინო რუბრიკაში ოდესმე თუ მომიწვიეს სტუმრად.
შეგვიძლია ხალხური მეთოდები. რა თქმა უნდა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ მე მინდოდა თიკას დედაზე მესაუბრა ორი სიტყვით, იმიტომ რომ თიკას დედა გვიყურებს ახლა ერთი ორი მესიჯი მივიღე. მინდა მოვეფერო და განსაკუთრებული მადლობა უთხრა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ძდის შვილიშვილებს ეს პირველი. მერე მეორე დაბადების დღე იყო, მაშინ როდესაც მე თიკას დედა გავიცანი მისი ბაკურიანში. აჰა, მართლა. და პირდაპირ არ ვიტყვი ხა ვისი ტორტი იყო და როგორ იყო მთელი ბაკურიანი სასტუმრო აღნიშნავდა თიკას დედის დაბადების დღეს. იმ დღეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის საოცარი და ესეთი ადამიანის გაზრდილი შვილი როგორ შეიძლება სხვანაირი იყოს. მე თიკას ძმაზეც მაქვს ძალიან მაგარი ისტორია, მე მოუყვები, მაგრამ მანამდე მინდა შენ მომიყვე, იმიტომ რომ სულ მე ვისაუბრებდა ხარ. მომწონს, იცი რა არის, რაღაცები გავიწდება ცხოვრებაში, ბევრი რაღაცები და ამ ფაქტებს რო გიყვებიან, ისევ შეიძლება ძალიან სასიამოვნო. ერთად გასართობ ცენტრში შევდივარ და 2 მეტრიანი ბიჭებით განა, ნუ სამი ბიჭი იყო თუ ორი არ მახსოვს უბრალოდ და ნუ ალბათ კალათბურთელები იქნებიან, თქვენ ხო ვიფიქრე, იმიტომ რომ მე დაბლებზე ვიყავი ნამდვილად. მაშინ არის ყვარც კოვიდი, არც არაფერი და დაქრიანეს ბავშვები თამაშობენ, არის მთელი ამბავი და ერთ-ერთი ძალიან ლამაზი ბავშვი ტირის და ნუ მშობელი ვერ ყიდულობს იმ სათამაშოს, რომლის ყიდვაც უნდა და ნუ გაგიჟდა ეს ბავშვი, გადავიდა ჭკუიდან, ტირის ის ეს არავინაც არ ყიდულობს ამ სათამაშოს მისთვის და უცებ ხედავ რომ მოდის ეს ბიჭი და ერთი კი არა, სამი სათამაშო უყიდა ხალხო და ზუსტად ის რომელიც თვითონ უნდოდა და გაიარა და წავიდა, არაფერი მადლობაც კი არ მოისმინა. ეს იყო სა მე ძალიან მოკლედ მოვყევი და არა ემოციურად, იმიტომ რომ შენ ძმა იყო. აი რა, ეხლა შემიძლია. ამიტომ დედიკო თუ გიყურებს და გვისმენს, დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის მას და რაღაც კიდე უფრო ბევრი ემოცია იყო ამ ისტორიაში, მაგრამ თიკასთან მინდა ეხლა საუბარი და აი არ დამცალდა რომ ყველაფერზე იმაზე ვისაუბრო რაც მართლა უმნიშვნელოვანესია და ეს არის პიროვნულობა, ხო? აი ამითი დავიწყე მე გადაც თიკა, მე მაინტერესებს აი რა მოხდა, რამ გადაგაწყვეტინა კონკრეტულად რომ აი სიმღერა უნდა ყოფილიყო. მე ვიცი რომ ისე იზდებოდი რომ თქვა საღამოს არ გაგიშვებდნენ სხვადასხვა ღონისძიებებზე. ყველა ნორმალური ოჯახის შვილი ასე იყო. ეხლა კი მეური რამე შეიცვალა და დარწმუნებული ვარ ალბათ საჭიროა, თუმცა რაღაცა მომწონს და რაღაცა არ მომწონს, მაგრამ მე მაინტერესებს აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი შენ ცხოვრებაში, რომ ესეთი აქტიური ხარ, კარგი წამყვანი ხარ, კარგი მომღერალი ხარ, ყველგან რო კარგი გამოდექი რა, აი როგორ გზდიდნენ. ძალიან შრომის ფასი თუ არ ვიცი შრომას მიმაჩვიეს. ახლა შრომას მაინდამაინც ფიზიკურს არ გულისხმობ, შრომას ის რომ ჩემი დღე უნდა ყოფილიყო ძალიან დაკავებული, რომ მე ბევრი რამე მომესწრო. ალბათ სწორი მიდგომა იქიდან გამომდინარე, ხა თუ დღევანდელ ფსიქოლოგებს მოუსმენთ, ბავშვობა უნდა მისცე და ეს უნდა კონტეს მას და დროც და თამაშის და ასე შემდეგ, მაგრამ აი დროის ესა დღის დაგეგმვას ასე ვთქვათ და დროის ფას მიმაჩვია დედაჩემმა ბავშვობიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცებს დავდიოდი და სულ მახსოვს რომ აი ქვემოდან ეზოდან მახსოვს მა რამდენი დაგჭა, ვიცოდე რაღაცა ვალდებულებები მქონდა და მე ჩემი გადაძახილი აი დამჭა ამდენი რაღაცა გასაკეთებელი და მე ჩამოვალ, ანუ ესეც მოზომილი მქონდა ეზოში ჩასვლაც და ბავშვებთან ურთიერთობას და მახსოვს მე რო ბრუნდებოდი სახლში რაღაც 1000 გაკვეთილიდან და რაღაც წვეებიდან, მე გვიან ღამემდე მეცადინეობდი ხოლმე. ეს იყო ჩემი ცხოვრება, რომელზეც არ მქონდა რაღაცა წინააღმდეგობები, ასე ვთქვათ. ეს იყო მოცემულობა და ვაკეთებდი და იქიდან გამომდინარე ბევრი მიმართულება მოვსინჯე ცხოვრებაში, ამიტომ ეს დროს კარგად ავითვისეთ, ასე ვთქვათ, დედას დაგეგმილი. მოდი ვაღიაროთ რა თქმა უნდა ამას მეტი ლაპარაკი, ასე რომ დედრობო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შვილი როგორი და რანაირი გამოდის, ხო? და რას ისწავლის და როგორ ამდენს მოასწრებს, იმიტომ რომ 17 წლის ასაკში გავთხოვდი უკვე და წარმოვიდგინე როგორ მოასწრო დედაჩემმა მანამდე. აუ მე უღლეზეს ვიტყვი რა, აუცილებლად ვიტყვი, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად ხშირად საუბრობ ხოლმე მის შესახებ. ეს არის არაჩვეულ ულებრივი ადამიანი. იმიტომ კი არა რომ ეთიკა მიყვარს და მიყვარს ყველა ვინც მის გარშემო ტრიალებს. არა. უბრალოდ თქვენ უნდა ნახოთ ან თიკას და მისი ურთიერთობა, როგორ ურთიერთობენ ისინი, როდესაც ისვენებენ თუ რა ვიცი საქმეზე მიდიან. ხო თქვი ის ღონისძიებებს ხო სულესწრება? მე რამდენზეც ვარ ნამყოფი, რა ვიცი, დარბაში ხედავ ხოლმე. ხო, აი რაღაცა სხვა ღონისძიებებს არა და ჩემ მე როცა სენაზე ვარ, კი, ძალიან დიდი გულშემატკივარი არის ჩემი პირიქით, ანუ რომ არ ყოფილიყო ის ჩემ ცხოვრებაში, მას მე რაც გავთხოვდი, არ გამოვიდოდა ის, რასაც ვახსოვ. ხო, და აი ამ რამდენი წელია რაც ოჯახი გაქვს? 22 ძირფასო. ბრავო, ბრავო, თან ისეთი აი მართლა გემრიელი ოჯახი როგორ სიტყვიან და სამი შვილის დედა. ჩვენს კამათობ, ჩვენს გვაქვს რაღაცები, კრიზისები, ასეთი ისეთი, მაგრამ ნუ ოჯახი მოითხოვს ძალიან ბევრ რაღაცებს, ურთიერთ
დათმობებს, პატივისცემას, გაგებას და რაღაცა ერთობა მოითხოვს ძალიან ბევრ კომპრომისს და ესენი არსებობს. რას ვერ ვიკითხავ, იცი აი ფუნქციები როგორ გაგვიქცევთ? ამიტომ იდეალისტურად გადა ხო, მაგრამ აი არ არსებობს, აი მესამე პირი ყოველთვის რაღაცა სამჩნევს, ხო ესე აი არ არსებობს, რომ აი ვერ შეამჩნიო რაიმე მაინც ის პატარა ხარვეზე, ხა რო არ გეთქვა, რომ ჩვენ ვშხუბობთო და ისო ვერავინ ვერ იფიქრებს, ესე მგონია, რომ რაღაცა არის, რომ საკითხთან დაკავშირებით გაქვთ განსხვავებული აზრი, მაგრამ სულ მგონია, რომ ყველაფერზე ესე კაი თიკა. არა. აი რატო მგონია, არ ვიცი, იმიტომ ის ზოგჯერ კაი თიკა და ზოგჯერ კაი და თუა, ხა ესეც არ თქვა, იმიტომ მე საკართველიკაცია და ჰარმონია არის უმნიშვნელოვანესი, ანუ ჰარმონია და კონსენსუსამდე მისვლა არის ჩემთვის ამოსავალი წერტილი, თუ არ არის ეს. თან თიკას ვეძებ, რომ კაი თიკა, აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს, აი ესეთი მამაკაცი ყავს გვერდზე, რომ ზუსტად ასე ეუბნება ხოლმე. ხო და იმიტომაც გამოდის ბევრი რამე, ეს კარგი არის მამაკაცების გასაგონად, მე ვთქვა, რომ ეს ნამდვილი ქართველი მამაკაცია. კარგი. ნახე როგორი ბენეფისი მოუწყეთ. აბა, დათო. გარდა ამისა, მოდი რა ვთქვა, იცი აი როგორ გავთ გადანაწილებული მაინც ფუნქციები, ძალიან ბევრი წვლილი ყოფილა არტეფემის სტუმარი მიუხედავად იმისა, რომ ფორმატი არის კულტურის სიახლეები. მაგრამ ყოფილან წვილები მოკლეთ და მოუყოლიათ, რომ არ ვიტყვი ვინ მოყვა, მე რეგეთყი აუცილებლად ეთერს მიღვარო, დილითო რო იღვიძებსო, ტაფა თუ არ მოგხვდა თავში, ძალიან კარგიაო, რა ქმარი მიყვება ცოლზე. თან ყავთ 3 შვილი, არა 4 შვილი. ხო და თქვენ შეხოში. რამე ისეთი ხო? მithumetes პანდემიის დროს ხო არისო რამე ისეთი? პანდემიის დროს მოდი გაგიარეთ ყველა წელს შორის ცოტა მოიჭიმა ურთიერთობა, იმიტომ რომ გინდა არ გინდა უფრო ძირითადად სახშია ყველა, ან ისე ვთქვათ განიავება მეგობართან, რაღაცა გადაყოლება, რაღაც ემოციის აღარ ხდება და ყველაფერი იბუდებს და თავს იყრის ერთ წერქვეშ. ბავშვების პრობლემებიც, ანუ სკოლა, სამსახური, სახლიც და ეზო ყველაფერი არის სახლში. წარმოიგინე სამწუხაროდ ცეკვა, თამაშიც და ხატვაც ყველაფერი ერთად არის. ამიტომ არის ალბათ ყველა ოჯახში უფრო მეტი რაღაცები, მაგრამ იუმორი ძალიან მშველის, ხან მეღლიცინებ და ხან იმას გადაყავს, ესე ვთქვათ, იუმორის ნაწილში. რაც შეეხება ნივთების ძროლას, ასეთი არ გვაქვს. იმიტომ რომ ცოტა ნივთი მაქვს სახლში. არ ვიცი. არ ვფრთხილდები უბრალოდ რაღაცნაირად. და ნივთები დატვირთული სახლი არ მაქვს და ამას გარდა ნუ რაღაც ისინი არ გვჩვევია. ძირითადად გვაქვს უსიამოვნება ბავშვებთან დაკავშირებით, უთანხმოებები უბრალოდ, რომ მე ასე ვხედავ, ის ცოტა უფრო კაცრად უყურებს ამ ეტაპზე ჩვენი შვილების, ესე ვთქვათ, განვითარებას, იმიტომ რომ წამოიზარდნენ ბავშვები, უკვე დიდები არიან, რაღაცებს მიწუნებს, მე ძალიან რბილი ვარ, ასე ვთქვათ, როგორც ის ამბობს. და მოკლედ ამ თემაზე დავავთოთ, ცოდოებიანი ბეუნები კარგი ამ პირობებში რაღაცა. ესეთი ტიპის ისინი გვაქვს, თორე დანარჩენი დანარჩენი უთანხმოებების მიზეზი პრინციპში არ არის. ეს არის. აი, შენ კარგი მზარეული ხარ სახლში. მე არ მიყვარს საჭმელების კეთება, მოდი რაღაცა მინუსი ხომ უნდა მქონდეს. არა, კი, მაგრამ გამიკვირი და უბრალოდ. არა, არ მიყვარს საჭმელების კეთება, თუმცა ვამზადებ და ჩემს შვილებს განსაკუთრებულად უყვართ ჩემი, მაგრამ ეს არის ჩემი, როგორ ვქვა, უნდა მომინდეს. ხო, რო გააკეთო. უნდა მომინდეს. რატო იცი მე ვიტყვი რა, აი ორი სიტყვით ვიტყვი ზუსტად, რომ ყველა სამზარეულოზე გიჟდები და ვფიქრობ, რომ იმერეთი ძალიან მაგარია, სვანეთი მაგარია, კახეთი სამზარეულო, ყველაფერი მიყვარს. გურულები, ეხა მე თვითონ გურული ვარ და მეყარება, აბა რა იქნება, მაგრამ მე გრულ კერძებზე ვიჟდები. აი რატო არ ვიცი, რა იცი, ალბათ ყველა გიჟდება. ყველა კუთხეზე ვიჟდები. მაგრამ ამოსადეგი და წარმოსაჩენი მიყვარს და ევროპულ სამზარეულოს ბევრად მირჩევნია ქართული. აი რატო არ ვიცი, მაგრამ ასეა და ალბათ იმიტომ რომ ყველა ქართულს ურჩევნია. არ ქართულს კი არა, უცხოს ურჩევნია. აი ყველაფერს თავის სიმბოლო და ეს მეგრელი გოგო და მზარეულობა არ მიყვარსო და სამზარეულო არ მიყვარს. აი არ მიყვარს ატომღაც. შენ დრო არ გაქვს ამ ყველაფერს. ეს ეხება. არა, ხო არა, შენ მე მყავს მეგობრები, იმდენად განტვირთვა მათთვის სამზარეულოში საჭმლის მომზადება, რომ პირიქით ამაში პოულობენ დასვენებას და მე ისე არ ვარ ჩემთვის რაღაცნაირი, აი ჩემთვის სუნები ძალიან ისეთია და დამოკიდებული ვარ და აი სადილს მე რა მოყვება ხახვისა და რაღაცებისა და რუღაცების არომატი მე ცოტა დაპირე ყველაფერზე აი ისახება ეს. კი კი კი, ხო, ხო და აი ამისგან, შეიძლება ამისგან გავრბივარ, აი სურნელის მომენტისგან, თორე გემრიელი გამომდის და ხა მეგრული ბაჟეც ვიცი ხო, მიც ვიცი და ელარჯიც და რა ვიცი. კიდე ბევრი სხვა რამე. მოდი ხა ბლიც კითხვებზე გადავიდეთ. ხო შენი საყვარელი სუნამო? ჩემი საყვარელი სუნამო არის ბუდუარი ვივიენ უესტვუდის. კი ბატონო, შენი საყვარელი დიზაინერი? შენ ცხოვრება ხო იმ დიზაინერის ჩვენებიდან დაიწყო, მაგრამ შენ შეგიძლია სხვა დიზაინერი თქვა. არა, ნახე მე, იმიტომ რომ იმას არ ეცქინოს რამე. ხა არ ვიცი. აა, ქართველზე იდახე, არა, თუმცა მე დიზაინერი საერთაშორისო. აა,
ამ ეტაპზე მიყვარს ვინტაჟური რაღაცები და იმას ნუ ალბათ ივ სენ ლორანი რომელიც მაინც არმა გარდერობში მაგრამ მაინც მიყვარს ტიპის რომ ხო იმდენი ხალხი გვისმენს რომ შეიძლება რაღაცე სურპრიზები მოხდეს არა ნახოთ ხალხი წელი მოდის ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებული საჩუქარი რომელიც არასოდეს არ დაგავიწყდება დედა რაღაცა ყველაფერი დამავიწყდა მგონით განსაკუთრებული საჩუქარი არ ვიცი ხა კოვიდი რო იყო ჩემმა შვილებმა იმის ქვეშ რაღაცა კარის ქვეშ შემომიცურეს ორი ნახატი რომელიც მიკიდია და ყველაზე მეტი მაგ ნახატებზე ვიჯღავლე და შესაბამისად ალბათ აი ამ ბოლო დროს ეს ყველაზე მეტი საჩუქარი გაქვთის ეს სიტიური საშინელი საშინაი ვერ ვიგებდი რატო მეტირებოდა სვეთან მიხაროდა და მეტირებოდა რაღაცა აი სასიამოვნო მომენტების დროსაც ტიროდი და ისეთ სენტიმენტალური და ემოციური ტიპი ვარ და კოვიდმა კიდევ უფრო გამიმძაფრა ეს და ამიტომ ეს იყო ძალიან ემოციური ჩემთვის. აი გადაჭრით რო გითხრან რომ ან უნდა იყოს შუადღის წამყვანი, ან უნდა იყოს რომელიმე დიდი მეგა შოუს წამყვანი, ან უნდა იყოს მხოლოდ მოდელი, რომელს აირჩევდე? აა მე ვფიქრობ რომ მე ვარ მაინც მეგა შოუების წამყვანი. აა ძალიან მაგარი თან. როგორ გითხრა ასე. კი. მე მახსოვს ერთ-ერთი ფინალი, ორი წამში ვიტყვი და ალბათ უფრო მაყურებელმა აღიქვა ეს ყველაფერი მე გულისებში ვიდექი ყოველთვის ასე მიწევს ხოლმე. და არა მხოლოდ ფინალში, კი და ეს დიდი ბედნიერებაა ჩემთვის. და იყო გამოუვალი სიტუაცია და რა ქნა თიკა. არ ვიცი, არც ტექსტი არ იცოდა წინასწარ. ნუ ვერცეცოდინებოდა ისეთი ის იყო და თან იყო წასაყვანი რამდენ საათიანი შოუ? ნუ ფინალი იყო. ხო, რა, 3 საათი დაახლოებით არა? 3 საათი. ისე ჩაიარა ყველაფერმა, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ მეხვდით. და აი ამისთვის ბრავო კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მე ისიც ვერ მოვასწარი, რომ რაღაცა მეთქვა, რომ აი ყოჩახ თუ ძალიან მაგარი ხარ თუ აი არ ესე დრო ძალიან ბევრი ემოცია ტრიალებს ერთდროულად, რა. იქ კიდე სხვანაირად აღიქვა ყველაფერს და ტელეეკრანთან მაინც სხვანაირად ჩანს და ამიტომ მე მგონი ყველაზე დაჭდებოდა იმდენი ვისაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა. კი, როგორ გითხრა, მგონია რომ ძალიან შემია რაღაცნაირად, იმიტომ რომ ძალიან თავის ენაზე რაღაცნაირად ხარ და ამიტომ არ ვიცი, აი კარგად გხსნობ თავს, აი მეკომფორტულება და ამიტომ მგონია რომ ყველაზე მეტად ჩემი, ამიტომ რომ სხვა შუადღე ხო ჩემია, უკაგერ მე 10 წელია. თუ მე 11. მაგრამ იქ იმდენად მრავალფეროვანი თემა, ზოგი თემა სულ არის ჩემი და მაქვს ეს უხერხულობის მომენტები და ის სრულად ჩემია, ამიტომ აქ ამიტომ ამას მივანიჭე პრიორიტეტი ასე. რა მსხვერპლი გაგიღია შენი პროფესიის გამო? საიდან მოვაყოლე? საიდან წამოვედი? ცოტა ფანატიკოსი ხარ თვალსაჩინო, იმიტომ რომ ამას წინათ ვიხსენებდი. ნიჭერი რომ მიმყავდა, პარასკევი დღე იყო, საკეის რო გავიკეთე, ლაივ კონცერტები იყო უკვე და ფიქრობდი ორ შაბათი რომ მოვიდე, ხო არ უთხრა ბიჭებს, რომ შემიძლია აბდგე და მოვიდე. თქო, აი მართლა გეუბნები. აი ამ დონეზე და ანუ ხა რაცა ჯანმრთელობის და სხვა პრობლემებით რამდენჯერაც გინდა იმდენჯერ გავართ სცენაზეც და გადაღებაზეც და ასე შემდეგ. ხო, როცა არ გიმჩნევა რომ რაღაცა რო ძალიან გტკივა, გაწუხებს და ასე შემდეგ, ან სულ არ ახარ შინაგანად იმის ტალღაზე რომ რაღაცა აკეთო, მაგრამ მაინც უკეთებია. ასეთი ტიპის მსხვერპლები. რა ვიცი, ორსული ვიდექი და მეძუძური ცენტრას. ხო, და მეტი მსხვერპლი რა გინდა, ხო? რა ვიცი, ალბათ ბევრი მსხვერპლი გამიღია, კი. იმიტომ რომ ჩვენ ხო არ არ შემიძლია არ არის ჩვენი პასუხი, ხო? ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება. ყველაფერი შეგვიძლია. კი, ნამდვილად ასეა, გეთანხმები. მოკლედ, თიკა ყველაფერზე ვისაუბრეთ, სპეციალობაზე, პირველ ნაბიჯებზე, სეტზეც ორი სიტყვით, ნამუშევრებზე, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ხო? და სხვა შეიძლება ძალიან გამეხარდა, რომ როდესაც დაიწყო ის გადაცემა, რომელსაც თქვენ დიდი სიამოვნებით უყურებთ ხოლმე, სწორედ თიკა სიმღერა აირჩიეს ჩემი სიმღერის ინსპირაცია, ანუ რადგან მე უნდა ყოფილიყავი წამყვანი და დადგა არჩევანი რა, ერქმეოდა გადაცემას პირდაპირ და გვერდ ყველანაირი გაგებით მოვიდა ეს ფრაზა, არ გაჩერდა. კარგი, შენ ახლა მოიფიქრე რა საჩუქარს დაგვიტოვებ ჩვენ. სულ ერთია, ეს იქნება რაიმე რჩევა. ნახე, არა, ესეც საჩუქრებზე და საყარე ხა მართლა. ბიდი თიკა ძალიან ზუსტად ვიცი რაღაცა კარგი იქნება. როგორ შევა
ატვალიერ ლუის ვიტონის ჩანდი და რაღაცას ამოიღებს ეხა ისეც განს არა თიკა ჩვენთვის თავარი არის შენი სიმღერა ან ის ტკბილის სიტყვები რომელსაც ურჩევ ჩვენს მსმენელს სულ ერთია რომელსაც აირჩევ მაგრამ მანამდე სანამ ამ ყველაფერს გვეტყვი პრემიერა ჩვენს ეთერში ვის ეკუთვნის ტექსტი ვინ არის კომპოზიტორი ვინ მღერის ეს ძალიან კარგად ვიცით და სპონტანურად დაიბადა ხო ეს იდეა მე როგორც ვიცი ამ არ გაჩერდეს ვუბრუნდები ისევ იმიტომ რომ რაღაცნაირად ბენდი იქვეა აი ხო ამას უოცნებ ბენდი რო ყავს იქვე როგორ შეიძლება ეს არ გამოიყენო ასე ვთქვა და სიმღერა რომელიც არის ერთხელ კიდევ მაკოც რომელიც ტექსტის და მუსიკაც არის დავით ფორჩხილის ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიმღერა ჩემი შემოქმედებით როგორ მათვის ვინც წლების წინ მისმენდნენ მე ხო მოვიდა ეს ტალღა რომ რაღაცნაირად ახალი ვერსიით მოწონთ ხო და გავაცოცხლეთ ასე ვთქვა ეს ყველაფერი და რომ მოვისმინე მივხვდი რომ ძალიან მოუხდებოდა ავტომობილში მანქანით გადაადგილებისას რადიოდან რომ გაშღედებოდეს აჰა ხედავს ადარა რას აღმარჩევდი რა თქმა უნდა ჩემს საყვარელ რადიოს და მოვიტანე იმიტომ რომ კარგი ესე ვთქვათ წამოიღო ტალღა რაღაცნაირი ხალხისგანაც და შესაბამისად ეს სიმღერა ცოცხალი შესრულებით როგორც ბენდის ასევე ჩემი მხრიდან და ჩვენი ბეკ ვოკალის მხრიდან სრულიად ცოცხალ სინცხალი მოვიტანე თქვენთან გასაგებია დათო ფორჩხიძეზე თქვით ხო? კი დათო ფორჩხიძე თქვით უმეტესობა სიმღერების ავტორი. თიკა ფაცაციაზე ისედაც იმდენი ვისაუბრეთ რომ მე მგონი სხვა კუთხითაც გაიცანით. ყოველ შემთხვევაში მე შევეცადე რომ ისედაც გიყვართ და ისედაც მოგწონთ, მაგრამ მინდოდა რომ კიდე უფრო ბევრი დეტალი შესახებ გვესაუბრო ჩვენს პირდაპირ ეთერში. ის გადამჩენია წარმატება გისურვო. მე კიდევ შევიგავი რამდენიც არ ვიცი და რაც ეხლა ბოლო ფრაზას ერთი ამბობთ რომ ძალიან ჭკვიანური რაღაცა მითხრა ერთ-ერთმა ჩემმა ნაცნობმა. რომ მე ოცხოვრებაში არავისგან არაფერს არ ველოდებიო. აჰა. და შესაბამისად მე არავისგან არაფერს არ მწყინსო. აჰა. ეს იმდენად ბრძნულ ამბად მივიჩნია. ხო, აი რა რაღაცა წყენები, გულისკენები გიგროვდება ადამიანებზე ასე. იმიტომ რომ ადამიანი ხარ. და რაც უფრო ახლობელია შენი ადამიანი, ინთ უფრო გულსატკენია და გულის ესე ვთქვათ მომაკვდინებელი. შესაბამისად თუ კი ასე მიუდგებით ამას, შენ ამას აკეთებ. ისე აკეთებ, რასაც აკეთებ. ჩემი ძმის ისტორიას რო ავიღო, ხო და არავისგან არაფერს არ მოელი საპასუხოდ. ეს აი ამ წენებისგანაც გაგვანთავისუფლებს, რომელიც მე ჩვენ ჯანმრთელობაზე ცუდათ აისახება. კი, ძალიან ცუდათ აისახება. და ალბათ ბეროდ უფრო მარტივად შეხვდებით ყველანაირ პასუხს ადამიანებისგან და არ არის ეს ცუდი დამოკიდებულება. მე ეს მივიჩნი რაღაც ჭკვიანურად, თუნდაც შვილებისგანაც ხომ მოველით რაღაცა წლების მე და ისინი მე რო ამას შეიძლება არ გააკეთონ. ამისგან ძალიან ტრაგიკულად გავაგრძელოთ ჩვენ ცხოვრება. არა, თუ ვაკეთებთ სიკეთეს, ვაკეთოთ ისე უბრალოდ ჩვენი სიამოვნებისთვის, ჩვენი რაღაცნაირი გაცემისთვის. ნუ გვექნება ნურაფრის მელოდია. ხო, მაგრამ ამას სწავლა უნდა. ამას მე სამყარო თვითონ დააბალანსებს. ნახე როგორ ხდება. ესე უბრალოდ ეს არა, შენ გამოცდილება მოგიტანა, რომ ამაზე დაფიქრდი, გაიაზრე, მოგეწონა. მაგრამ პატარა ასაკში ძალიან რთულია ეს მითუმეტეს მეგობრის წენა თუ ძალიან საყვარელი ადამიანის წენა და ასე. ყველა ადამიანი ჩვენსავით ვერ და კორონა მასწავლა ძალიან კარგად ესე ვთქვათ პატიების და მიტევების უნარი გამომიმუშავა კიდევ უფრო მეტად. მე ისაც ესეთ ჩვევა მქონდა, არავისგან არაფერი ცუდი არ მომახსოვრდა. ხო, მეც ეგეთ ვარ. ზოდიაქოს ნიშნით მე ვარ სასწორი. აა, სასწორი ხო. და მე ასაკთან ერთად რაღაცები დამამახსოვრდა, რამაც არ იმუშავა კარგად და ეხლა ისევ იმ ჩემ ძველი თვისების დაბრუნებაზე მუშაობ. ძალიან მაგარია. იმიტომ რომ არასოდეს აი ადამიანი რომელიც ნაწყენია, გაბუსულია და რაღაცას იგროვებს გულში, ისევ თვითონ ჭამს. მე ესე მგონია ხო და აი ის მე ტრანსფორმირდება სხვა პრობლემაში და მგონი რომ ჯანმრთელობის პრობლემაში კი შეიძლება ამოყოს თავი იმ დაგროვილმა წენამ, ასე რომ ხო და ისმენის კულტურა თუ არ გაქვს მithumetes კარგია. ერთ ყურში შეუშვებ და მეორე ყურში შუ. არა, ეს ყველაფერი იუმორით. იცი რა, მნიშვნელოვანია იუმორი. მართლა ძალიან გვეხმარება, მე ასე მგონია, თუ სიტუაციებში მithumetes, ოღონდ ამის თავი უნდა გქონდეს. თიკა, მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო, ჯანმრთელი იყო, შენო დიდ და ლამაზ ოჯახთან ერთად და წარმატებული. ახლა გასმენინებ სიმღერას, რომელიც
დარწმუნებული ვარ, შეგიყვარდებათ და ძალიან ხშირად მოითხოვთ და ახალ ნამუშევრებსაც ველოდებით. კი, სხვათაშორის არ არის არ გავჩერდები. რადიოს მენეჯერები შემოქროვდნენ აქ სტუდიაში რეკლამის დროს და დამავალეს. აბა, რამდენი კარგი სიმღერა გაქვსო და ეხა კიდე ბევრი ახალი სიმღერები გჭირდებაო და ამიტომ დიდი სიამოვნებით გელოდებით ყოველთვის. მეც სიამოვნებით.